მოდით ვნახოთ მეგობრებო, გამოვა თუ არა თქვენი ჩაფიქრებული საქმე, გამოვა თუ არა, ვნახოთ აბა. მაქსიმალურად მოკლე საჯარო გაშლით. იცით, ამ საქმეს ნამდვილად სჭირდება ძალიან ბევრი მოთმინება, ძალიან ბევრი კონცენტრაცია. დიახ, აუცილებლად გამოვა, აუცილებლად, მაგრამ სჭირდება ბევრად უფრო მეტი დრო, ვიდრე თქვენ შეიძლება ახლა ფიქრობდეთ და გეგმავდეთ. სჭირდება მაქსიმალურად ბევრი მოთმინება. რა თქმა უნდა, ეს იმას არ ნიშნავს, რომ წლების განმავლობაში მოგიწევთ მოთმენა, ხო, და ლოდინი და ასე შემდეგ. თუმცა ზოგი თქვენგანის განმავლობაში წლებიც კი შეიძლება იყოს, მაგრამ ეს ძალიან მცირედ ნაწილთან რეზონირდება ასე, ხო? მაგრამ ნუ ელოდებით სწრაფ შედეგებს. გააკეთეთ ყველაფერი ბეჯითად, იმიტომ რომ თქვენ წარმოიდგინეთ და ხშირ შემთხვევაში ყველაზე სწრაფი ნაბიჯები არის არა სწრაფი ნახტომის მცდელობა, არამედ ზუსტადაც რომ ბეჯითი, წყნარი და მშვიდი ნაბიჯები. თვითონ საქმე აუცილებლად გამოგივათ, უბრალოდ მოთმინება, დრო, კონცენტრაცია ამ საქმეზე და ყველაფერი აუცილებლად გამოვა.